ერთი წელი მიტაცებული არჩევნებიდან და მძიმე რეალობა, რომელშიც საქართველოს ოცნების ანტიეროვნული პოლიტიკის შედეგად აღმოჩნდა. ბოლო ერთი წლის განმავლობაში მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში დრამატულად გაუარესდა. რეჟიმად ციხეები უდანაშაულო ადამიანებით გადაავსო, მიიღო რუსული სტილის დრაკონული კანონები და საფრთხის წინაშე დააყენა ისტორიული მონაპოვარი ვიზა ლიბერალიზაცია. ივანიშვილის პარტიამ, რომელიც აგვისტოს ომის დაწყებაში საქართველოს ადანაშაულებს და ოკუპანტს მტერს არ უწოდებს, ურთიერთობები გაწყვიტა ჩვენი ქვეყნის რეალურ გულშემატკივრებთან. ივანიშვილის პარტიას მტრატყავს გამოცხადებული ევროკავშირი, ამერიკის შეერთებულ შტატებთან კი სტრატეგიული პარტნიორობა აღარ არსებობს. ამერიკას ბიძინა ივანიშვილი დასანქცირებული ყავს რუსეთის სასარგებლოდ, საქართველოს დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრისთვის. საქართველოს მოქალაქეები, რომ რუსული წესით მმართველობას არ შეეგუებიან, ამის დასტურია ის უწყვეტი აქციები, რომელიც ყოველდღიურად იმართება, იკეტება რუსთაველის გამზირი, რაც რეჟიმს დიდ დისკომფორტს უქმნის. დღესაც დაგეგმილია აქცია მსვლელობა რესპუბლიკის მოედნიდან პარლამენტის მიმართულებით. ნინი ბალანჩივაძე გვეტყვის ამ აქცია მსვლელობის შესახებ უფრო მეტს. ნინი, გისმენთ. დავიწყებ იმით, რომ ზუსტად ერთი წელი გავიდა 2024 წლის 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდგომ, იმ არჩევნებისა, რომლის გაყალბებაზე სწორედ ღიად საუბრობენ და ამ ხმების მიტაცებაზე, როგორც ოპოზიციური პარტიების, სამოქალაქო საზოგადოების წევრები, ასევე უშუალოდ ის სადამკვირვებლო ორგანიზაციები, რომლებიც ადგილზე აკვირდებოდნენ არჩევნების მიმდინარეობის პროცესს და აღრიცხავდნენ ყველა დარღვევას. შესაბამისად, ახლა ყველა სფეროს წარმომადგენელი თანხმდება იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილმა მათი ხმები მიიტაცა და დღეს ერთი წლის შემდგომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი უნდა გამოვიდეს ქუჩაში, რომ გააპროტესტოს ის მმართველობა, რომელიც გვაქვს სწორედ ქვეყანაში და 26 ოქტომბრის და გაყალბებული არჩევნების შემდგომ საერთოდ ქართულმა ოცნებამ მიიღო გადაწყვეტილება ევროინტეგრაციის შეჩერებისა და ჩვენ ვხედავთ, როგორ ვითარდება პროცესები საერთაშორისო ასპარეზზე. თითქმის საერთოდ პარტნიორი აღარ ყავს ქართული ოცნების ხელისუფლებას. შესაბამისად, დღეს ქუჩაში იდგება ყველა სფეროს წარმომადგენელი, ქუჩაში გამოვლენ ხელოვანები, პროფესორები, მასწავლებლები, აკადემიკოსები, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები. ისინი რესპუბლიკის მოედნიდან გაემართებიან უკვე რუსთაველის გამზირზე, ქვეყნის მთავარ გამზირზე და მთავარი სლოგანი დღევანდელი აქციისა იქნება ბრძოლა ბოლომდე, უკომპრომისო ბრძოლა იქამდე, ვიდრე უკან არ დაიხევს რეჟიმი და უკან დახევაში იგულისხმება როგორც ახალი საპარლამენტო არჩევნების ჩანიშვნა, ასევე პოლიტპატიმრების გათავისუფლება, ქვეყნის ევროპული კურსის დაბრუნება და ყველა მათგანი ჩვენი რესპონდენტებისა თანხმდება იმაზე, რომ კონკრეტულად ერთ სფეროს არ ეხება ის რეპრესიები, რომელსაც ახორციელებს ქართული ოცნება. ჩვენ ნახეთ არაერთი კანონი მათი მხრიდან, სწორედ რეპრესიული კანონი მიღებული და ახლა ქართულმა ოცნებამ დაანონსა ეგრეთ წოდებული რეფორმები განათლების სისტემაში, რაზეც პროფესორები თანხმდებიან, რომ ამის ერთადერთი მიზანი არის განსხვავებული პოზიციის ჩახშობა. შესაბამისად, დღეს კიდევ ერთხელ ეტყვიან ოცნების ხელისუფლებას, რომ მათ უნდა დაიხიონ უკან და უნდა აღასრულონ ქართველი ხალხის ნება. ერთი წლის წინ რუსულმა ოცნებამ გადაწყვიტა, რომ მიეტაცებინა სახელმწიფო, ფეხქვეშ გათელა ყველა ადამიანის უფლებები და ეს ერთი წლის უწყვეტი პროტესტი ნიშნავს იმას, რომ ადამიანები არ მისცემენ იმის უფლებას და საშუალებას მათ, რომ დაანგრიონ ეს ამდენი წლის, ამდენი ადამიანის შრომით ნაშენები ქვეყანა. დღეს ყველა სფეროს ადამიანი, ვინც თulis, რომ ეს სახელმწიფო ეკუთვნის ხალხს, ვისთვისაც მნიშვნელოვანია ევროპული ღირებულებები, უნდა გამოვიდეს, რომ კიდევ ერთხელ დავარწმუნოთ ხელისუფლება, ეგრეთ წოდებული ხელისუფლება, რომ არანაირი ტერორი, არანაირი დამცირება, არანაირი მათი მცდელობა ვერ შეცვლის რეალობას, რაც ეკუთვნის ხალხს, ის უნდა დაუბრუნდეს ხალხს. სკოლებს რაღაც წლები მოაკლდება სწავლაში, უნივერსიტეტებს დავშლით და გადავიტანთ. ამას გვეუბნება ხალხი, რომელიც ქუთაისიდან პარლამენტი თბილისში გადმოიტანეს, მაგრამ უნივერსიტეტების თბილისიდან გატანა უნდათ, ხო და მე მგონი ეგ არის არასერიოზული და არაკეთილსინდისიერი მიდგომა და ამის პროტესტი არ შეიძლება არ გაუჩნდეს ადამიანს და უჩნდება კიდევაც და პროტესტი ჩნდება ესეთი კაფიო და ხმამაღალი იმისთვის რომ გაიგონ. ერთ-ერთი რასაც პასუხობს ამას ხელისუფლება ცემატყეპა და იმას ვერ იაზრებენ, რომ თუ ამ პროტესტს მოგუდავენ, შემდეგი პროტესტი იქნება რადიკალური და
უკვე აღარ იქნება მშვიდობიანი. მე პირადად მონაწილეობ ასევე ამ მარშში და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ აქტიურად გამოვხატოთ ჩვენი მოსაზრება. განსაკუთრებით იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყანაში მიმდინარეობს გაურკვეველი რეფორმა განათლების სფეროს, ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ჩართული ყველაფერში ამაში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ პროცედურული დემოკრატიიდან გამომდინარე. იმიტომ რომ უმაღლესი სასწავლო დაწესებულებები და ზოგადად ყველა სასწავლო დაწესებულება, როცა მის შესახებ მიიღება გადაწყვეტილება, მნიშვნელოვანია დემოკრატიულ სახელმწიფოში ჩართული იყოს აი ასეთ პროცესებში. მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენი ხმა გავაგონოთ ყველა მოქალაქეს, გავაგონოთ რა ვიცი რეფორმებში, ვინც არის ჩართული ამ წუთში და ვინც აპირებს რომ ჩვენს გარეშე მიიღოს გადაწყვეტილება ჩვენს შესახებ. მოკლედ დღეს საქართველოს მოქალაქეები ისევ ერთიანდებიან ერთი მიზნის გარშემო ზუსტად 5 საათში ანუ 7 საათზე რესპუბლიკის მოედნიდან მსვლელობით და მარშით ისინი გადაინაცვლებენ ქვეყნის მთავარ გამზირზე, რუსთაველის გამზირზე, ამბობენ იმას, რომ არ უშინდებიან ქართული ოცნების რეპრესიულ კანონებს, რომლის მიხედვითაც ერთმანეთის მიყოლებით აკავებენ მოქალაქეებს, რომლებიც აკეტავენ რუსთაველის გამზირს და ამბობენ, რომ იდგებიან ბოლომდე ქვეყნის ეროვნული ინტერესების დასაცავად ქუჩაში, იქამდე ვიდრე ქართული ოცნება უკან არ გაიხევს.